ვიცოდი რომ ჩემი სანა დიდი ზეწოლა იყო პოლიტიკური ზეწოლა იყო და ჩემი ამოცანა იყო რომ ფესტივალი გადაჩენილი იყო რომელიც ჩემი საძით ფოტოსათვის მნიშვნელოვანია იმიტომ რომ დაახლოებით 500 ადამიანი ჩამოდის 10 დღის განმავლობაში ესეთი რაოდენობა ხალხისა ჩემი მშობლიური ქალაქისათვის მე ვფიქრობ რომ სერიოზული პიარია და სერიოზული დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ამიტომ ეს მნიშვნელოვნად მიმაჩნდა და ამიტომ გაგეთება მოვახერხეთ და დანარჩენი რაც მოვნა მეწინა და დიდი სისულელეა და პოლიტიკურ წინ ახს ვერ გაუძლო ფოთის ხელმძღვანელობა რაც სამწუხაროა.